ესე იგი, აკრო შემოვალ, მაინც და მაინც მაშინ ვაფიქრდება ანეკდოტი. ა? კიდე სულ ახალი. გორის ჰოსპიტალში ექიმებმა იუბილარ პრეზიდენტს ტორტი მიართვეს. სააკაშვილმა დააგუნდავა და უთხრა: გემრიელი კი იყო, მაგრამ რაღაცა კუჭი მატკინაო და ექიმა გადგენდა ბიზია მაგტორჩი ორი ამხელა კლიბიდო. მოგესალმებათ ნიკა არაბიძის შოუ და აქვე მოვიკითხავ გორელ ექიმებს, მაგათ რა ენაღლებად კითხოვრობენ სააკაშვილის საქართველოში. აქეთ რა ვქნა. დანარჩენმა საქართველომ რა ვქნა. მესამე პრეზიდენტის დაბადების დღეს რუსთაველზე სოლიდარობის დიდი აქცია გამართა. ამას მოყვა მასობრივი შიმშილობის დაწყება. ასე რომ შეიძლება ითქვას, ნაცებისთვის 21 დეკემბერს სააკაშვილი დაიბადა, ხოლო ქოცებისთვის კი 21 დეკემბერს რაღამაის და მაინც სააკაშვილი დაიბადა. მიშას გათავისუფლების მოთხოვნით მოშიმშილე 300-მდე ადამიანს თვითონ შიმშილობის მიზეზმა ციხიდან მოუწოდა: აუცილებლად დანამატები მიიღეთო. ნერვებს მაინც რატო გვიშლი ყვაწვილო? დანამატები, ფაფები და ორხლიბიანი ტორტი არის ციხეში. სადა სვაბოდაზე დანამატი. თვითონ სიტყვას დააკვირდი: დანამატი. დანამატი კი არა, ჯერ დასამატი სადაა, რომ მერე დანამატი დაამატო ზევიდან. გიორგი მარგველაშვილმა, რომელიც უკვე შეხვდა ზურაბიშვილს, ახლა სააკაშვილთან შეხვედრის უფლებაც მიიღო. ანუ მეოთხე პრეზიდენტი მეხუთე შეხვდა და ახლა უნდა მესამე შეხვდეს. მაგრამ უფიქრია, მესამე სად გაიქცევა? ჯერ მეექვსე ეს ნახავო და დღეს შემთან არის სტუმრად. სალომე ზურაბიშვილმა შესარიგებლად რეზიდენციაში პოლიტიკური პარტიები მიიწვია და მოუწოდა: გვეყოს კინკლაობა, დროა მომწიფებულ პოლიტიკაზე გადავიდეთ და იქვებთ გოვა ხომე გრელიშვილ თავზე მომწხილა. აი ბატონი მუსტანგი უკვე მომწიფებულაო და მეგრელიშვილა მუსტანგი არა ვახტანგიო. პრეზიდენტმა ასევე პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა სიძულვილის და ბოღმის ქვეყანაში პერსპექტივას ვერ ხედავენ და ახალგაზრდები ქვეყნიდან გარბიანო. აჰა, ერთ. და ასე როდემდე უნდა გაგრძელდესო? აჰა, მეორე. პრეზიდენტის მიღება ალაფურშეთშიც გადაიზარდა, ასე რომ ამ საღამოთი ყველაზე კმაყოფილი გომბორა დარჩა. რა კარგი ყოფილა შერიგების პოლიტიკა, რამდენი ხორციანი ძვალი დარჩა. მართლა და რა დაგემართა თქვენ ოცნება? მოეშვით ტრობას. რა გჭირთ? ამდენი ხარ შეურიგებელი? შერიგდით თუ არა? ნაცებს და ქოცებს კი არა დაგართმევთ, მონტეგებს და კაპულეტებს და დაგიჭამიათ ერთმანეთი. გადაგიშედათ შექსპირი. პარლამენტში წლიური ანგარიში წარსდგა პრემიერ-მინისტრი, მართლაც ისტორიული გამოსვლა ჰქონდა. ჩვენ არავის დაუხრით თავსო, მაგრამ ზემოდანაც არავის უყურებთო. ამაზე ქოცემმა ტაში დასხეს. პრემიერმა დიახ, ჩვენ ქედს ვერავის მოუხრითო, ქოცემმა ბრავო. ღარიბამ არც არავის ვემონები და არც ბატონობთ არავისო და ქოცემმა დარარირირარარო რარირარარარო რირარარირარირო დარარირათი რომ შეთამამდა, ღარიბაშვილმა მორიგი დაპირება გამოუშვა. არც ერთი მოქალაქე არ იდგება კანონზე მაღლა და არც კანონზე დაბლა. მაგას რას კვირდები შემორიდებულო? მასი არ არის უკვე? კანონი არ ჩვენ ზემოთ არა, არ ჩვენს ქვემოთ. არც გვერდზია, არც წინ, არც უკან და საძავით ეს განო. სადან? ანუ ხალხო თქვენ ხო გახსოვთ რო იყო კანონი? დედა სასამ. მერიის სახელმწიფო საჩუქარი თბილისელებს საზოგადოებრივი ტრანსპორტით გზავრობა 1 ლარი გახდა. ხედავთ როგორი გაიძვერები არიან ნაცები? მელიამ წააგო არჩევნები და მგზავრობა მაინც გააძვირა და ეს რომ მერი გამხდარიყო. ხოდებით რა მოხდებოდა?
ხოდა დაფიქრდით ხალხო, ვისაძლევთ ხმას დაფიქრდით. მე რამდენად უნდა გამოასწოროს თქვენი შეცდომა, ცესკო. მე რამდენ. მაინც იმასაც რა შეუძლია ამდენი დედა სასაუბრო. გზავრობა კი გაძვირდა, მაგრამ გრძელვადიანი სამგზავრო შეძენისას ფასდაკლებები მოქმედებს. აბა რა, სად აქამდე რომ იყვდიდი 50 თეთრს და არანაირი ფასდაკლება არ გეხებოდა და სად ახლა ლარი რომ ღირს, მაგრამ შენ ფასდაკლება გაქვს და გულაობს 50 თეთრად. რა შედარება. ხუმრობა იქით იყოს და ცოტა ხო უნდა დაფიქრდეთ ტრანსპორტს რომ აძვირებ. თავრობა კაბიკად არ ღირდეს, ამ გზავრობა ერთი ლარი ღირდეს, არ ეტევა ლოგიკაში და მიდი და ჩაატიე შენ. აგერა ლოგიკა აგერა ჩასატევ, ჩაატი. არ ეტევ. ერთი სიტყვით გზავრობა თბილისში ერთი ლარი გახდა, ასე რომ ცნობილი ფრაზა თქვენი გადახდილია, გადაინაცვლებს ისეთი სიტყვების სასუფეველში, როგორიცა ალიყური, მზეშუბის ტარზე მუჯლუგუნი, კამაგას, თქვენი გადახდილია და ასე შემდეგ. სამაგიეროდ, სამაგიეროდ ქუთაისელებისთვის მაქვს სასიხარულო ამბავი. თავრობას ელექტრომანქანების ქარხანა რო უნდა ეშენებინა, ხო გახსოვთ? აღარ აშენდება და მის ნაცვლად ელექტროელემენტების ქარხანას ააგებს. მიყურეთ ახლა გაკვირვებულებმა, მე რაშუაში ვარ, თქვენი ბრალია. ხო თხოვეთ მერც ქუთაისში რამე ელემენტარული მაინც აგვიშენებო და გიშენებთ ელემენტების ქარხანას. გადარეული ყოფილა ქუთაისის მერი, ვიღაცამ დამიბლოკა ელექტრომანქანების ქარხანაო. მე გეტყვით, ვინც დაბლოკა? ილონ მასკი გაახარებს ბოცას. არიცით რა შურიანია, ვერ იტანს ეკონომიკურ მაგნატებს. არ ქუთაისის მთავარ მოედანზე საახალწრო ნაძვისხის საზეიმო გახსნის დროს შარშან ახალი წლის მერე რომ არ მომხდარა ისეთი გაუთვალისწინებელი რა მოხდა, ნაძვისხის განათება ჩაქრა. ქალაქის მერმა და დიდმა სტრატეგმა ეგრევე იკითხა: ირანმა ხო არ დაგვარტყაო? იცის რომ ირანი და ილონ მასკი ვერ იტანს ამ ეკონომიკურ მაგნატებს და მაგრამ მოადგილემ დაამშვიდა მალი აინთებაო, მერმა ტექნიკური ხარვეზიაო და არა ხორციანი ხარვეზიაო. კატა შემძურა დედის კარადაში და მოკლედ ჩართვა მიცაო. ფრთხილად შემოიასებ, ხო ხედავ, ირანი, ილონ მასკი და კატა ერთად გებძვის სამივე. თერჯოლის სტადიონის გასახდელის და ხულოს ხიდის მერე მე თუ რამე პროექტი თავისი გრანდიოზულობით გამაკვირვებ და არ მეგონა. მაგრამ არ ქონია ქოცების ფანტაზიას საზღვარი. ქარელის რაიონის სოფელ ქვენაფლავში, ხო იცით ქვენაფლავი რომე? ნუ დაიკარგებით ახლა რა, ქარელში არის სამი ქვენაფლავი, ზენაფლავი და შილაფლავი. და ახლა ვლაპარაკობ ქვენაზე, ქვენაფლავზე. ქვენაფლავში გოგირდის აბანო აშენდა. ვნახოთ ვიდეო. ეს ჯერ კიდე რა არის? არ დასრულებულა. აი პირსახოცის დასაკიდებელ ლურსრებს რომ მიაჭედებენ, მე რე ნახეთ. აი ხედავთ, ღარიბაშვილი ვარო თქვა ამერიკასთან, ასე ახლოს არასდროს ყოფილვარ თუ ეთყობა, ეს აბანო ქონდა უკვე ნანახი, აბა იმჯვალოს ფარდას, როგორც კი გადაწევ, უკვე ამერიკა, მიშიგანი ჩანს, არა მინესოტა. ქარელის გამგებელს, რომელიც აბანო საზეიმო გახსნაზე მივიდა, უკითხავს: ტუალეტის სუნი რატო დგასო? და უპასუხეს: ეს ბატონო გოგირდის აბანოაო. და გამგებელმა: მერე რა ტუალეტთან აშენეთო? მართლა ძალიან სირცხვილია ეს, მაგრამ ასე სასაცილო სირცხვილის თუ არსებობ და არ მეგონა. ისეთი აბანოა რომ დასაბანად შესულს მფარველი ანგელოზის გარეთ გიცდის. არ მოკვება შიგნი. პოლიციამ დააკავა მამაკაცი, რომელმაც 563 ცალი ყალბი ერთლარიანი დაამზადა და მთელი თანხა ტელეფონზე სასაუბროდ ჩარიცხა. პოლიციამ დიდი პროფესიონალიზმი გამოიჩინა, თავიდან ჩხრიალის ხმას გაყვნენ.
და ბორო მოქმედს ასე მიაგნეს. მე უთხრეს, აბა ახტიო და რო ვერ ახტა, აი იქ დაიწვა. ბოლოს გაქცევაც და მაგრამ გომელაურის უცხებამ დიდი მაგნიტი დაუდო და ჩიტი მახეში გაევა. შენი ბრალია ჩემო მეგობარო. რა სიწვალე მაგდენი 563 ცალი ერთ ლარიანი მონეტის დამზადებას. დაგემზადებია ერთი ცალი 563 ლარიანი. გლიჯე ზეთ ბიზნეს გრავიურა. ვინ გეტყვის ყალბიაო? ვინ? ის მოგლედ ქვეყანაში კრიზისი და პროტესტი პიკს აღწევს, მთავრობა ცდილობს მოსახლეობა დაამშვიდოს, ყველაფერი კარგად იქნებაო, ელექტრომობილებს გამოუშვებთო, სამხედრო მანქანებს გამოუშვებთო, საექსპორტო ტანსაცმელს გამოუშვებთო, ავეჯს გამოუშვებთო, ქართულ წვენებს და კონსერვებს გამოუშვებთო და ხალხმა არ გინდათ მაგდენი შენ მიშა გამოუში და დანარჩენს ის გამოუშვებს ყველაფერს. გამოუში მუსიკა. ჩვენ შოუს მუსიკალურა დაბორმებს ჯგუფი ფრენდსაიდი, დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელობით.